ახალი ვიდეოსთვის რამოდენიმე ნაწილი მინდა რომ გავიაროთ. რას აკეთებ? სამეფო ტახტს ვიცავ. ვიდეო უკვე გადავიღეთ. გამოდი მაგ სიტუაციიდან. გაიხადე რა ცხელა მაინცაა? ხალხს ღირსეული მეფე უნდა, ერთი ვიდეო არაა საკმარისი. კაროჩე მე შენთან კამაც აღარ ვაპირებ, შენ მეყოფა. უნდა ვჭამო არ აქშია? ეს ქვეყანა უნდა გაიჭიმოს ნიკოპსიიდან ნიუ-იორკამდე. ვიცოდი რომ ეგეთი როლი შენთვის არ უნდა მომეცა. მიმები! ტარარარარარარა ტარარარარარარა ინტროს მუსიკა. ჰეი, როგორ ახარ? ხო არ მოგენალა? ძალიან კარგი. აა, შენი მიკროფონს მივარტყი ხელი. What up? It's Beka. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით, დავბრუნდით მომდევნო ვიდეოთი. დიახ, გვეღირსა შემდეგი მიმების ეპიზოდი. დიდი ხანი არ გადაგვიღია, უკაცრავად დრო არა მქონდა, პლუს მიმებიც დაგროვდა, დაველოდე რაღაც პონტში, ღუაზე ხართ, უფრო გემრიელად გადავიღებთ ამ ეპიზოდს, ასე რომ ზედმეტი ლაპარაკის გარეშე დავიწყოთ, გადავხედოთ ჩვენს მიმერებს თუ რას შემოგთავაზებენ. Let's go! მაგრამ სანამ ვიდეოს დავიწყებთ, მომიყევი, როგორ ახარ, რა შვები? გისმენ? მართლა? ძალიან კაი. წარმატებები. ოკეი, დავიწყეთ. პირველი უგემრიელესი made with mematic მიმი. ეს ტიპი მგონი იმიდან არის, რა ქვია, ტაქსიდან. სად ვიღაცას ურტყავს იქ თუ რაღაც არ მახსოვს, მაგრამ მოუხვდა ამ სიტუაციას ეს მიმი. ბრავო, ნაის, კარგია. უმშვენიერესი არტი, Cyberpunk version ბექა, nice. სლენდერა კატა მყავდა, მე სად წავიდა, გამექცა. რა ვქნა? ჩემი ბრალი არ იყო. ავტობუსში ამოდის მოხუცი ქალი, მე რომელიც ძლივს ძლივობით დავჯექი სკამზე. უეჭველი ძმაო, აა კიდე ხელი მივარტყი, რა მჭირს დღეს? ჩვენც ვიმსახურებთ ცოტა დასვენებას, ხო? თავი მოიმკვდარონა in action. ვსიო, მოგვარებულია პრობლემა. ესე მაგარი ცუდი პონტი იქნება მოხუცი რომ მოვიდეს და სვილო, ვიცი რომ არა გძინავს დამსვი რა. როდესაც ძმაკაცი გეუბნება რომ გავათენოთო. 15 წუთის შემდეგ ძმაკაცი და ეგ ძმაკაცი მე ვარ. გათენება არ მეხერხება, აი 12 საათზე ბაბელინა მთავრდება ჩემთვის, რა ვქნა. მასწავლებელს ურეკავს ტელეფონი, მე. იმენა Nokia-ს რინგი რო დაადო, ხო Nokia-სია. მასწავლებელი როცა რაღაც მეორედ შევეკითხე. წარეალობა ზოგ შემთხვევაში ყველა მასწავლებელი ეგრე არ არის. მე პირველ გაკვეთილზე. პირადად მე სკოლის პერიოდს ჩვეულებრივ თუ ქაჩავდი, დილით ჩვეულებრივ ვდგებოდი და არ მეძინებოდა გაკვეთილებზე. Slender BM. Slender BM. არა ძველია, მაგრამ მაინც ყოველთვის კაია. მე პატარაზე წამოვარტყი ჩემს ძმას, ჩემი ძმა. ამ დროს დედას ეძახის. ან დედამ დაინახა. დარხეული გაქვს ძმაო. Memes. Not bad, not bad. Now you შედარება მშვენიერი. როდესაც გაკვეთილზე კამერა ჩართული გაქვს, როდესაც გაკვეთილზე კამერა გამართული გაქვს. მე მთელი დღე მეცადენეობის შემდეგ ავიღე ტელეფონი. დედაჩემი ნონონ ერთ ძამში 300 გვერდიანი ისტორიის წიგნით. მე ბუზი. ძალიან კარგი. ტარიელი ხედავს ნესტანს. ორი წუთის შემდეგ. ვინც მიხვდა დაალაიქეთ. ვიღაცა, რა დაბალი ხარ, ვაფშე რისი იმედი გაქვს, სლენდერ. ძალიან სწრაფად გადაიზარდა ეს გადაცემა მიმებიდან, მოდი ვაბულინგოთ სლენდერაში. გოგო, რაც გინდა ისქენი, ყველა ბიჭი ახლა ამას ეწყინა თუ მართლა ისქნა რაც მინდა. უკომენტაროთ. Nice. არავინ გოგოები TikTok-ზე. ერთმაგაზინი თამაშობს სლენდერს, რადგანაც მას არ ეშინია. ბიჭო გადის და მოქალაქე ყველა ერთად დაკეშილია. გეტოში ყველა Nice beat-ი. როცა 210 კილომეტრი საათით მიდიხარ და ოპელი ჩაგივლის. ჩემი ოპელი ვერ ჩაგივლის ზატო. ეგ უთხარი თუ არა? რო და ხელი უკან წაიღო და ასეთ მეტი უეჭველი იარაღი. იარაღი ამოვიღე, ჩემი ვეფხვი. გადან. ერთი, გადან. მეორე, გადან. მესამე და დაე. ეგ სისხლის აღა. ამას არ მოველოდი, ზაღო. მარტო რქას რქა რომ მოვაჭრა, მარტო იქნება. გეყოფათ! დავიღალე ამ მიმებით. ბუს რომ ნება ქონდეს, ბუნება გამოვა? ვა? მე 1000 ჯერ ვეუბნები ფიზიკის მასწს, რომ გაკვეთილი ვერ გავიგე და ახლიდან ახსნას. ფიზიკის მასწი. ყველა ანგარიშობს თავის წლოვანებას. ხალხი, რომელიც 2000 წელს დაიბადა. ასწორებს დამრგვალებულ წელს დაბადება, არა? მაინც კარგად ვერ მივხვდი. Slender BM. მაპი. ჩემი ლოკაცია has leaked. გააჩვენა ინფორმაცია. დაუძახეთ მაშველებს. რა შუაშია? სიდაბლე ღმერთი სლენდერა. ჯიგარი ხარ. ნახვამდის როგორა ინგლისურად? ნახვინა. რა კაიფაშია ხო არ გადავ. დედა, შენი ასაკისთვის კარგი სიმაღლე გაქვს მე. დღემდე მას ემატყუებენ. ახალი კონტენტი სლენდერა მიმები. არ მოგწონთ? მე მომწონს. საინტერესოა მიმები. ძალიან კარგია მიმები. ნუ წუწუნებთ. მასწავლებელი, დირექტორის შვილი ძალიან ჭკვიანია. დირექტორის შვილი 2 + 2 22. სლენდერა და ჰომ დაიწყო? დაიწყო? ეს არ მახსოვდა. რა ხელა გამოლაწუნდა. ნანახი მაქვს ვიდეო. სახეში რო ურტყავს ეგ აღარ მახსოვდა. ნაის. სინდისი და ნამუსი მე შპარგალკა. ჯანი რო დაიცვა ჯანდაც არ ვკითხულობ. ვსო. მე უარს ვაცხადებ. ჯენგო ნახე. ნაის, კაი გაკეთებულია იმენა. რამ ხელა loading screen-ები ქონდა ამ GTA 4-ს, ალბათ იმ პონტში რომ რა მჭიკა? იმ პონტში რომ სუსტი კომპიუტერები გვქონდა მაშინ და ძალიან დიდი ხანი იყო loading-ი. დავითიჩი ნახე. პატექსა იმენა ნახე. ოქტოპუსი. ჯეთოჯე მაფიოზ. ხო არ სადმე, რა თქმა უნდა. მშვენიერ, კაი ფოტო შეგირჩევე, მომეწონა. გასაგებად აგიხსენი. რა ჯანდაბა ხარ? პროფესიონალ ულტრა გეიმერ პლატფორმერ დამპყრობელ. აი მე რა კარგად დაჯდა, ბრავო. პროფესიონალ ულტრა გეიმერ დამპყრობელ. გზა რომ გადავკეცო, გზატკეცილი გამოვა? ეს ცოტა სასაცილო იყო. მთავრობა, კარანტინი დიდხანს არ გაგრძელდება. კარანტინი ფერივი დიდხანს არ რჩება. მოვკვდი? არა, არ მოკვდი. მაშინ ანგელოზს რატო ხედავ გეყოფა? გაჩრდით, გაჩრდით. დეპრესია, სლენდერა და მე. ზედმეტად საყვარლობა. გაჩრდით გეყოფათ. ნუღა აკეთებთ ესეთ რაღაცეებს. ახალი მერჩის იდეა 3D გააკეთა თან ნახე. ბლენდერა. Nice, საღამო. Here Slender. მე უნდა გამოსულიყავ მაგ ფილმში, მაგრამ არ მიმიღეს რატომღაც. Slender-ა YouTube-ზე გამოჩნდა 2019 წელს, ხალხი მანამდე. რა კარგი რაღაცები წამოვიდა ეს, ზედმეტად მათ ამამებთ, გაჩრდით, გეყოფათ. ნუ მანებივრებთ. საშინელი კონტენტი მაქვს. დაწერეთ Slender და საშინელი კონტენტი გაქვს. и всё. შევესწრები გამაუმჯობესო. აა, რა ვქენი ეს? გამისკდა ჩემი კაი. ეს რა ქენი რონალდო? შენ ასეთი ძლიერი, სწრაფი და გონიერი. არ შემილია. საკუთარ თავის რო შემეშინდა. თურქი იბლატავება ქართველს 1121-ის გახსენება my time has come. წვეთში ირაკლი. ირაკლი ნებისმიერ შემთხვევაში თურქს რო ნახავს თამაში ან სადმე. Yes, რა თქმა უნდა, ამას უნდა შეგედარებინა. Nice. სლენდერა რომელმაც ჯითუჯის მოუგო. ირაკლი. რას იზავთ რეალობაა, მაგრამ ოდესმე ირაკლი დაიმახსოვრე, ოდესმე მოვალ და მაინც მოგიგებ. ვაქცინაციამდე და შემდეგო. ოკეი. ირაკლს ნახელავია რა თქმა უნდა. Spider-Man. ნუბიო. ნუბი უფრო მე ვარ, იმიტომ რომ არც დაჯგუფება არ გამიკეთებია, არც ნორმალურად არ ავხვდი ჰაერში. ყველანაირი შეზრდობა დავუშვი, რაც კი შეიძლება ბექფლიპის დროს გააკეთო. დაჯგუფება არ მეხერხებოდა არასდროს, სულ ესე გაშლილი ვაკეთებდი უკანა სალტოს. დაჯგუფება ხო ხვდებით, ანუ ჰაერში რო ხვტები და ხელებს რომ მოიკიდებ მუხლებზე. ეგა დაჯგუფება და ძალიან ლამაზი გამოდის და უფრო ადვილიცაა მგონი ეგრე, მაგრამ რატომღაც ვერ ვაკეთებ. ვერ ვაკეთებ, არ გამომდის. დაჯგუფება no. I'm sorry, I cannot do it. მე ვეჩხუბები ჩემ კლასელს. <laughs> დედამისი. არა ეს მართლა კაი მონაკვეთი გამოვიდა. Spider-Man, Spider-Man, ბრაკში ქვას ვერ გახვდებენ, თუ მოგარტყეს არ გტკივა, თუ არა და ამჩემს. აა, nice. დიდი მადლობა ამ მუსიკის ჩაკვეხებისთვის, იმიტომ რომ მთელი კვირა ამეკვირატება ახლა. სხვათა შორის მეც გამიკვირდა 130 კილო რო ავწიე. და რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, მეგონა რომ კიდე მეც ავწევდი, 140-ზე უნდა წავსულიყავი, მაგრამ მეთქი ბექა და 50. არ გივარჯიშია ესე ინტენსიურად ამ ვარჯიშზე და სტოპ. მაგრამ კმაყოფილი ვარ ხო ჩემი თავით, მაგ შემთხვევაში. დიახ, რა თქმა უნდა, ესეც ირაკლეს ნამუშევარია. გავიგეთ ირაკლი, copyright-ი არის, ვერ ჩავსვავ მთლიანად, რა ვქნა. ნელა ზვიადი დახურა, მელაკუდა დახურა, G2G-ს მოგო CS:GO-ში 130 კილო აწია. ზიპოს მუსტანგი, ბექას ოპელი, ირაკლას ჟიგული. მგონი ეს ვნახეთ უკვე ხო? რაღაც მსგავსი. არავინ ბექას სავარჯიშო ვლოგის შემდეგ. <laughs> როგორ გამოიცანი. სპაიდერმენი შეიქმნა 1962 წელს, სლენდერი 1961 წელს. Exquisite mime. ნესკვიკის შოკოლადის გემო ყოველთვის იმარჯვებს. 1961 წელს. Exquisite mime. ეს პოზა მომეწონა. ეს პოზა მომეწონა. კარგად დაასვა. იმენა ნაის. ბრავო. Fatality. ამას არ მოველოდი ნამდვილად. What the fuck ეს რა იყო? დიდი მადლობა მაგ სცენას თავიდან ვეღარ ამოვიგეთ, კაი ხანი. ოპელის მოყვარულების არიშვილის არხზე. თუ გინდათ რომ შუა ტესტ დრაივში კარობკა ჩაეშალოს, გაატესტინეთ. როცა სამ ძმაკაცს ერთი გოგო მოგწონთ და ჩაგივლით. მანგა, ანიმე, Netflix adaptation. Yes, of course. როცა ნარუტოს უყურებ და გამოძახების ჯუთსუს ამუღამებ. სოჭი ეგრე ვიყავით 11 წლის ასაკში. <laughs> კაი ახლა პატარები რო იყავით ნარუტოს ყურებისას არ გიცდიათ რა ამ ტექნიკების გაკეთება. მაგას ვერ დამაჯერებთ. ნელა ზვიადი, მიმები, ბიმენჯი დრაივ, უმაგრესი კონტენტი. მადლობა რომ ეგრე ფიქრობ. გავაგრძელებთ მაგ კონტენტის გაკეთებას, ნო პრობლემო. მაგრამ ახლა სულ ეგენი რა თქმა უნდა არ დაიდება, ახალ-ახალ თამაშებს ყოველთვის ვეძებთ და ნუ შესაბამისად სხვადასხვა კიდევ უფრო კარგ თამაშებსაც შემოგთავაზებთ. სლენდერა ქორკოდა. დაახლოებით მასე იყო. 6 წლის მე როცა დედამ კამფეტი არ მიყიდა. არავინ მასწავლებლები ონლაინ გაკვეთილზე. ბავშვებო ჯან ვარ. რა თქმა უნდა, ველოდი ამ მიმს. სამეფო კარის სლენდერები. მილიარდი მიმქულა ძმაო. გოგო, ბიჭებს არ აქვთ უფლება ხელი შემოგვიბრუნონ. მე რომელსაც გენდერული თანასწორობის მჯერა. Very dark meme, მაგრამ სასაცილო. სლენდერ პირველი, გიორგი მეხუთე, ჰენრი მეშვიდე, მერვე. მეშვიდე, მე ვთქვი, ვიხსენებდი ეს რამდენია. ახ, ბექა, I know ლათინურ თვლა. როცა მრავალი ბრძოლა მოიგეს სლენდერა მეფე YouTube-ზე, მივიდე ჩოთკებთა Minecraft-თა, Opel-თა, Horizon-თა და კუნთიანებთა. მოიცა, ვერ წავიკითხე. სლენდერა მეფე YouTube-თა, მიმთა, ჩოთკებთა, Minecraft-თა, Opel-თა, Horizon-თა და კუნთიანებთა. აი ეს მესმის ტიტული. როდესაც სუფრიდან დედა მეძახის, სტუმრებს მიესალმე. დიახ, დიახ. იუბილარი მე დაბადების დღის სუფრაზე. უეჭველი მასია. ავეკე ისარო. სოფელი სოფელზე გურჯანი მზდელავი. ორივე კახეთია. ნუ განაცალკევებთ ეგრე. აუ, კაი რა. მე როცა ჩემზე მაღალი ადამიანი მეხუტება. ბექამ 130 კილო აწია ამ დროს ჩემი ფიქრები. რელის დეკორამა. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენიერი მიმიო, მინდა გითხრათ. ბექა რომელმაც წლების ვარჯიშის შემდეგ კუნთები დაიყენა და უკვე სპაიდერმანას მოძრაობებს აკეთებს. მაგრამ სიმაღლეში მაინც არ იზრდება. აუცილებელი ხო არა, ალვის ხესავით იყო რომ ბედნიერი იყო? რამეს მიაღწიო? ხო, ნუ რას იზამ, ხდება ხოლმე. ყველა მაღალი ხო ვერ იქნება. ზატო არა ამქვეყნიურად სიმპათიური ვარ. როცა 6 წლის ბავშვს საქმე გაურჩიე, თავი კაცი გგონია. სხვათა შორის ეს ფოტო არის ძალიან დიდი ხნის წინანდელი, კაი ხანია თამბაქოს აღარ მოვიხმარ. წელზე ცოტა მეტია. პაპი უკვე აირჩიეს. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. Nice. ევროტური. მე 300 სპარტანელის ყურების შემდეგ ეზოში. ასტროლოგია. დღეს თქვენ წყალს დაალევთ ხალხი. უკომენტაროდ. აი ის სულ ეს იყო? აუ, ისე მალე გავიდა დრო რომ ვერც მივხვდი. ისეთი საინტერესო და კარგი მიმები იყო. ყოჩაღ ბრავო მე თქვენ თვითონ ამაყობ. დღეისათვის ეს იყო მეგობრებო, იმედია მოგეწონათ დღევანდელი ეპიზოდიც. ეს რას ვაკეთებ არ ვიცი. <laughs> შეგახსენებთ რომ შეგიძლიათ თქვენი მიმები გამოგზავნოთ ჩვენს Facebook გვერდზე, რომელიც იქნება აღწერაში. ასევე თქვენი გამოგზავნილი მიმი შესაძლოა მოხვდეს ჩვენთან ვიდეოში. მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ ეს ვიდეოც კიდევ უფრო მეტი სახალისო ვიდეოს სანახავად, მე კიდე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და peace!.